ბარო სასტავი მე ვარ დატო გმხ და დღეს მე ვითამაშებ Level Devils. ვიცი რომ ეს თამაში ნერვებს მომიშლის, მაგრამ მინდა რომ ახლა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი 2026 წელი და იმისათვის მინდა რომ გადაგიხადოთ მადლობა რომ 14 გამომწერზე ავედით უკვე. 12-დან 14-ზე მაგარი პროგრესია. Level Devil-ის პირველი ნაწილს გადავიღებ ახლა და ისიამოვნეთ ვიდეოთი. ასე რომ, რა ვიცი, ნერვები მაგრა მომეშლება, მაგრამ მაინც ვითამაშებ რა. ოპა, დაუბრუნდი და აი ვიდეო, ეხა დავიწყებ. პირველი ლეველი ძალიან მარტივი იქნება ჩემი აზრით. ვიცოდი რომ აქ იქნებოდა. აი ვიცოდი. ოპა, მეორე ლეველი. მერე რა იქნება? ოპა, ეს ვიცი. აუ, კარგი რა. ხო, აჰა. იეს! გავიარე მეორეც. ნუ პირველ ლეველს დავხურავ რა, პირველ ლეველში სულ 4 არის და კარგი. აუ. აი, ეგრე, გავიარე. მაგარი ნერვების მოსაშლელია. აუ, არა, ჰო, კაია. კაი. ნახოთ. ოპა, მიუსწრება. კაია, აი ეგრე. ეგეც გავიარე. ბუმ, პირველი ლეველი გავიარე, მეორე ლეველზე გადავდივარ. ოპა, ცოტა დაიძაბა სიტუაცია, დაიძაბა. აა, ეს არ ვიცოდი ეს რომ მოხდებოდა. აუ. იეს, გავიარე, აი ეგრე. ნუ აქ იგივე არის, ეხა რაღაცა მოძრაობას დაიწყებს და აი ხო ვთქვი რა. კი, ბოლო როგორ ხო, კაია. არა, მე ეგრევე ნერვები მომეშალა, აჰა. აუ, ამას ეხა ერთი საათი უნდა ველოდო, როდის გავივლი? აუ, წარმომიდგენი, აი, სულ ყველაზე ბოლო ლეველზე რა იქნება, აი, სულ ყველაზე ბოლო ლეველზე. თქვენი აზრით კომენტარებში დამიწერეთ, გავივლი? დავასრულებ ლეველ დევილის თამაშს. ყველა ლეველს გავივლი? ოპა, აუ, აი ეს არ ვიცოდი რა. კაია, არა. ჰო, კაია, всё. გავიარე, ეგ არის. ბინგო. აქ რაღა მოხდება? კიბები ჩაინგრევა? არა. არა. ო, გავიარე, ეგ არის. რაღაც მარტივი ჩანს. ო, არა. აი ეხა არ მითხრათ, რა ვიცი, ეს დამზდევს თუ რა არის. გამომყვება ვითომ? არა, გავიარე, ეგ არის. შემდეგი ლეველი, მესამე ლეველი, ჯექპოტ. ოპა, ო, ოპა, გაუმკლავდი, ეგ არის. არ ვიცოდი, მაგრამ მივხვდი. არა. აუ, ეგ რა უნდა ვქნა? აა, ხო, ეგრე. ოპა, აა. ოპა, კაია. არა. ვერა, აუ, ჩავარდი. ჯამპღილაკი არ მუშაობს ეს რა არის? აუ. რაც მართალია, ნერვების დასაწყვეტი თამაშია რა. მე ეგ არის გავიარე. შემდეგი რა არის? ეს რა არის? უნდა გადავფრინდე, გადავხტე თუ რა უნდა გავაკეთო აქ? აჰა, ჩავარდი. აა, ჩემ ნერვებზე მოქმედებს უკვე, ჩემ ნერვებზე. ოპა, ოპა, არა. ეს ბოლოც და იქნება, იმედია. რა ხო? რა ხო? ო, არა. ჩავარდი ისევ რა. არა რა, ამას როდის გავივლი, არ მჯერა. ეს მიდის რა, ეს რა არის? მილიონჯერ მოვკვდი უკვე რა. არა, არა, არა. კი, წავიდა. ხო, იეს, გავიარე, ეგ არის. გადავლახე. ეგ რა, ეხლა რა არის? აა, ეს ამომეღობა? ეგ ეტყობა უნდა გადავხტე? უნდა გადავხტე? ოპა, ხო, გავიარე. ეგ არის. ო, და მეოთხე ლეველი. კაია. ეს რა არის? მონეტებია? უნდა ავაგროვო? ხო. არა. მომატყუეს. უნდა გადავხტე? გადახტი? ხო. კაია. ხო. ეს რა არის? ზედ უნდა დავხტე? მონეტები არ არის? ხო. ოპა, გადავხტი, ეგ არის. გავიარე. შემდეგი რა არის? აუ, ის არ უნდა გავიარო, ზევით რო არის? ხო, გავიარე. ეგ არის, გავიარე. ნერვები კიდე კარგად მაქვს. ოპა. არ ჩავარდი? აქ არ ვარდები? მოა. ეგ არის, გავიარე. ეგ ეტყობა არ უნდა შევეხო, ძალიან ისიალაგია მონეტები, რომ თუ შევეხები რაღაც მოხდება, საშინელება მოხდება რაღაც. არ უნდა შევეხო, აი ხო ვთქვი. ოპა. არ უნდა შევეხო, არა, დამშვიდდი დათო, არა, არ შეხო, კაია, ეგ არის, გავიარე. ოპა, მეხუთე ლეველი. ეგ რა ხდება? აუ, ეს ვიცი რა. უკუღმა, ყველაფერი უკუღმა უნდა გააკეთოს ადამიანმა. არა, აი გადავარდი კიდე. უკუღმა უნდა ვიარო. ესე იგი რომ გადავლახო. ოპა, გადავლახე. ცოტაღა დამჩა. ხო, იმედია არ გამოძრავდება, უნდა გადავლახო. არა, ჯამპ ღილა კი არ მუშაობს. უფ. აი, კიდე იმას იზავს. აი ახლა გადავლახავ, იმედია, ცოტაღა დამჩა. ვიო, всё. გადავლახე, ეგ არის. ოპა. აქ ახტომაზე მოძრაობს. ესე იგი, რო ახტები, ახტომის იმას რო დააჭერ, არ უნდა ახტე რა, ისინი მოძრაობს თვითონ. რავი, ვნახოთ. ოპა, გადავლახე, ეგ არის. შემდეგი რაღა არის? ჩემი კაი, რა ხელაზე ხტება ეს ადამიანია თუ რაღაც არსება არის. აქ არ უნდა დავეჯახო ზევითაც და ქველითაც. აქ არ ვიცოდი რა მოხდებოდა, ამიტომ მოვკვდი. ოპა, გადავლახავ, ეგ არის, ორჯერ ავხტი, რო არ ხო, შემდეგი რა არის? აქ უკუღმა უნდა იარო ყოველთვის. მერე ისევ წინ, მერე ისევ უკან, მერე ისევ. ხო და ეგრე გადაილახება მე მგონი. აი, всё, გავიარე, ეგ არის. ცოტა გადამრჩა მე-6 თუ მე-7 ლეველია, რომელია? აა, აქ იშლება, ხო. იშლება, ზუსტად იშლება. ოპა. აუ, ცოტა გამაკლდა და გადავლახავდი. ცოტა ღამაკლდა კიდევ ცოტაც ღამაკლდა და ეგ არის, გავიარე, ეგ არის. შემდეგი რა არის? უფრო და უფრო რთულდება რა, როგორც ვატყობ. პირველი უფრო ის იყო რა, ადვილი, ეხლა არის ის საშინელება. და ბოლოზე რაღა იქნება, უსაშინელესად რთული იქნება ეტყობა. ეგ არის, გადავლახე. აქ რა უნდა გავაკეთო? აა, ამოდის ესენი? ო და არ უნდა დამეჯახოს, თორე გადავარდები, აი, გადავარდი. კიდე ერთხელ ვცდი. კი, კაცო, გადავლახავ. ამ ცდაზე გადავლახავ, თუ არა? ვერა. ეტყობა სანამ ის ბოლო გამოვა, მანამდე უნდა გადავხდე, ხო? ხო, ეგრეა ზუსტადაა. ეგ არის, ეგ არის. და ჯამპი, всё, გავიარე ეგეც. გადავლახე, აქ რა ხდება, რატო ქრება ყველაფერი? ეგ კი, გავიარე. ცოტა გადამრჩა, არა! აი სულ ბოლო მომენტში არის ხოლმე, როდესაც ისე რთულდება, რომ აი ხან მოძრაობს რაღაც, ხან გადაადგილდება, ხან ქრება, ხან ჩნდება, ვერაფერი ვერ გაუგე. ეხა უნდა გავიარო, ეხა უნდა გავიარო. ოპა. ეხლა უნდა გავიარო და ეს როგორ უნდა გადავლახო კაცო? ხან ქრება, ხან ჩნდება და ვერ ვასწრებ გადახტომას. ოპა, გაქრა, გაქრა, გაქრა. აი ეგ არის, გაჩნდა. ოპა, გადავლახე ეგეც, მაგარია. ეგ რა ხდება? ინგრევა, ინგრევა, მალე, მალე. აუ, ეს ჯანდაბა, როდესმე უნდა გადავლახო ესეც? არა, კიდე ჩავარდი. უნდა გადავლახო, გადავლახო. ეგ არის, გადავლახე, გადავლახე. ეხა მე დენია? მეშვიდე იყო. გამოიწერეთ ჩემი არხი და კომენტარეთ და დაალაიქეთ ჩემი ვიდეო. დროებით.